გამარჯობათ. ქვენ უყურებთ Microsoft-ის Excel-ის ვიდეო გაკვეთილს. ძალიან საინტერესო ამოცანა უნდა გაგაცნოთ სხვადასხვა ამოხსნებით. მაგალითად, გავარჩიოთ პირველ რიგში ამოცანა. ჩვენ გვაქვს მოცემული სამი მწარმოებელი მანქანის და მათი მოდელები სხვადასხვა რაოდენობით. პირველი ამონახსნი არის, როდესაც ჩვენ გვექნება BMW, მაგალითად Mercedes-Benz, Toyota ასარჩევი და არჩევანის მიხედვით უნდა გამოგვივიდეს მოდელები, როგორც ხედავთ, გვაქვს. მეორე ვარიანტი ზუსტად იგივეა, სადაც მივიღებთ უბრალოდ დინამიკას, ანუ თუ დაემატება კიდევ ახალი მოდელები, ახალი წარმოებლები, აქ ავტომატურად დაემატოს ეს ახალი წარმოებელიც, მაგრამ table ფუნქციის გამოყენების დროს მივიღებთ იმ პრობლემას, რომ ის კია დინამიური, თუმცა ცარიელი სტრიქონებიც გამოჩდება. ანუ თუ ავირჩევთ მაგალითად Mercedes-Benz, ამ შემთხვევაში უკვე დავინახავთ, რომ ცარიელი გრაფებიც გვექნება. და მესამე ვარიანტი, ეს არის უკვე დინამიური მასივი, რომელიც სხვადასხვა ფუნქციებით დაგენერირდება, სადაც ჩვენ იმ შემთხვევაში თუ თუნდაც ჩავამატებთ ახალ ბრენდს, ამ შემთხვევაში დავინახავთ, რომ ეს სიაში დაემატება და ამოსარჩევის სიაც იქნება დინამიური. აი, როგორც კი დავამატებთ ახალ ბრენდს, უკვე ამოსარჩევში გაემატება ეს ნაწილი. მაგრამ რასაკვირველია, ყველას აქვს თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეები და სწორედ ამას გავარჩევთ ახლა უშუალოდ ვიდეოზე ყურების დროს. დავიწყოთ ამოხსნა. ამოხსნისათვის, როგორც ხედავთ, პირველ რიგში გვაქვს რაღაც ცხრილი, ეს იგივე ცხრილია, რომელიც გვაქვს მოცემული პირველ შემთხვევაში. აქ მნიშვნელოვანი დეტალი გახლავთ ის, რომ მოცემული ცხრილისათვის ნაწილი უჯრები არის თავისუფალი, ხო? ანუ სხვადასხვა წარმოებლის ქვეშ მოდელების რაოდენობა არ არის ერთი და იგივე. ამისათვის აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ ჩვენ name manager-ი და მოდით ვნახოთ, რაში გამოვიყენებთ name manager-ს. პირველ რიგში, როდესაც ჩვენ მუშაობთ, მაგალითად, აქ ავაკეთოთ ქარი და მოდელები, წამოვიღოთ ესეთი ღილაკი. ქარი და მოდელები. და ქარის შემთხვევაში გავაკეთოთ მაგალითად ასეთი data validation-ი. ვირჩევთ data validation-ი, შემდეგ ვირჩევთ მაგალითად ლისტი. და ლისტის შემთხვევაში ვუთითებთ დაუშვათ აი ესეთ წყაროს. აი, როგორც ხედავთ, აქედან A1 C1. შემდეგ ვაწვევით OK-ის და მივიღეთ ამოსარჩევი სია. ხოლო მეორე ვარიანტში კი გახლავთ უკვე მოდელი ამოსარჩევი, რომელ შემთხვევაშიც იქნებოდა შესაბამისად ცვალებადი დიაპაზონი. ცვალებადი დიაპაზონი გულისხმობს იმას, რომ BMW-ს შემთხვევაში უნდა ამოიღოს SN-ი, Mercedes-ის შემთხვევაში SN-ი და ასე შემდეგ. მაგალითისათვის, რომ გავაკეთოთ, უნდა გამოვიყენოთ აუცილებლად indirect ფუნქცია, თუმცა indirect ფუნქციაში რა არის მთავარი არგუმენტი? სახელი, რომელს მიხედვითაც მოაქვს უკვე კონკრეტული დიაპაზონი. დიაპაზონი რომ მივიღოთ, მაშინ აი ამას უნდა ერქვას სახელად BMW, ამას Mercedes-Benz და ასე შემდეგ. მოდით ვნახოთ, როგორ დავარქვათ სახელები. მოვნიშნოთ მთელი ცხრილი თავისი ცარიელი უჯრების ჩათვლით და ანუ ეს იგივეა, რაც Control A გავაკეთოთ. შემდეგ home menu-ში ავირჩიოთ ბზანება, რომელსაც ქვია go to special, find and select-ში და go to special-ში ავირჩიოთ constant, ანუ მუდმივები. დავეჭიროთ OK-ს და როგორც ხედავთ, მოინიშნათ მხოლოდ ის სივრცეები, რომელი სივრცეებიც იყო შევსებული. გადავდივართ ფორმულა მენიუში, სადაც ვირჩევთ ბზანებას create from selection-ი. მისი არჩევის შემდეგ გამოსულ პანჯარაში top row არის მონიშნული, სწორედ ამას ვტოვებთ, ვაწობთ OK-ს და რაც მივიღეთ შედეგად რა, რომ აი ამ უჯრებს დაერქვა BMW, ამათ დაერქვა Toyota, ხოლო ამათ დაერქვა Mercedes-Benz, თუმცა უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ სახელის დარქმევაში დიაპაზონზე ან უჯრაზე არ შეიძლება იყოს გამოყენებული სიცარიელე, ანუ გამოტოვება, ეგრეთ წოდებული space-ი, რაც ავტომატურად Excel-ი გარდაქმნის მას double tier-ს. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ შესაბამისად ფუნქცია, რომელიც მიღებულ სახელს გარდაქმნის double tier-ით. აი, მაგალითად, თუ აქ გვექნება Mercedes-Benz-ი, ასეთ შემთხვევაში ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ფუნქცია substitute-ი, რომელიც მას გარდაქმნის. ანუ ეს ტექსტი უნდა ჩავანაცვლოთ ინტერვალით, რომელიც ბჭყალებში ჩავწერეთ, შემდეგ უნდა გავაწეროთ ისევ ბჭყალებში double tier-ე და კლავ დავხუროთ ბჭყალი. ასეთ შემთხვევაში დავხუროთ უკვე ბჭხილიც, მივცეთ ენტერი და როგორც ხედავთ, Mercedes-Benz-ი უკვე წავიდა დაბალი ტირეთი. ამას უნდა დავუმატოთ ფუნქცია indirect-ი. indirect-ის დამატების შემთხვევაში, როგორც ხედავთ, ისევ არგუმენტად დავტოვეთ ეს კონკრეტული
მონაცემი ახლა მოვნიშნოთ ტოლობის ჩათვლით, დავაჭიროთ F9 ღილაკს და დავინახოთ რომ ნამდვილად დაგენერირდა მასივი C-კლასი და G-კლასი მაგალითად. Ctrl Z-ით ვაბრუნდებით ფორმულას, ვაკოპირებთ სრულად ფორმულას თავის ტოლობის ჩათვლით, გამოვდივართ Delete კლავიშით, Escape-ით და გადავდივართ data menus, data validation-ში, სადაც ვირჩევთ ძანებას ლისტი. ლისტის არჩევის შემდეგ უკვე source-ში ვწერთ ტოლობას, ვაწობთ OK-ს და მოდით შევამოწმოთ. Mercedes-Benz-ი, როგორც ხედავთ, აი G-კლასი. ან მაგალითად ავირჩიოთ ძანება BMW და ამ შემთხვევაში უკვე გამოდის აი ეს მონაცემები. ამითი ეს დინამიკა ამოიწურა, თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ თუ მაგალითად ერთ უჯრას ჩავამატებთ ქვემოთ, მაგალითად X9 მოდელი რომ მოიგონოს BMW-მ და ჩამოშლით ასარჩევ სიას, ნახავთ რომ ეს მოდელი არ დაემატა სიას. აქ არის ერთი ესეთი გამოსავალი, იმ შემთხვევაში თუ მაგალითად ჩავამატებთ უჯრას, რომელიც იქნება insert-ით და ამ უჯრას ჩავამატებთ ისე რომ დაიძრება მთლიანი სვეტი ქვედა მიმართულებით, აქ გაჩნდება ახალი სიცარიელე მაგალითად და ჩავწეროთ გიორგი და ამ შემთხვევაში ჩამოშლით და ნახავთ რომ ეს უკვე დაემატა. შესაბამისად, ხელოვნურად დინამიური მაინც გავხადეთ ეს ცხრილი იმითი რომ შუაში ჩავუმატეთ ახალი უჯრა. დავაბრუნოთ უკან, ხოლო იმ შემთხვევაში თუ დავამატებთ ახალ მოდელს მაგალითად 4D, ასეთ შემთხვევაში ნახავთ რომ ეს დიაპაზონი არ დაემატა, ანუ აქ უკვე არ გაიზარდა. ახლა შემდეგი ეტაპი უკვე იგივე ამოცანის ამოხსნის, კი გახლავთ უკვე დინამიური ცხრილი. მოდით ამისათვის გავაკეთოთ შემდეგი რამ. გადავაკოპიროთ ეს მონაცემი ახალ ქვედა უჯრაზე, მაგალითად გადავიტანოთ ის უჯრაზე A8, აქედან ჩავსვათ და ჩავურთოთ მას table-ით. თუმცა table-ის ჩართვამდე გადავიტანოთ მოდით მონაცემები, რომლებსაც გადავიტანთ ასევე E-სვეტის ქვეშ და შესაბამისად ის მოექცევა E8 F8 დიაპაზონში და დავიწყოთ table-ის ჩართვა. როგორ ირთვება table-ი? ერთ-ერთ ჩევსებულ უჯრაზე ვდგებით, Ctrl T ან insert menu-ში tables ვაწვევით, გამოსულ პანჯერაში ვუთითებთ my table has header-ი და ამის შემდეგ ვაწვევით OK-ს. როგორც ხედავთ, მივიღეთ ცხრილი. ცხრილი design menu-ს გამოიძახებს თავისთავად და მას სათაური ამ შემთხვევაში აქვს table 2. ჩვენ შეგვიძლია დავარქვათ table სახელი, მაგალითად car s, enter-ი მივცეთ და ვერ ვარქმევთ რატომ? იმიტომ რომ ეს სახელი უკვე გამოყენებული გვაქვს ამოხსნის სვეჩში. ანუ ჩვენ არ შეგვიძლია გვქონდეს ერთი და იგივე სახელის ორი table. ამიტომ მოდით დავარქვათ მას car s და კიდე s დავუმატოთ. და მივცეთ enter-ი და უკვე სახელი დაერქვა, როგორც ხედავთ. შესაბამისად, თუ data formula menu-ში გადავალთ და name manager-ს ავირჩევთ, აქ უკვე ნახავთ რომ ნამდვილად აი car და cars არის მოცემული უკვე ორივე table. გამოვალ აქედან და მოდით განვაგრძოთ საუბარი შემდეგ საკითხზე, რომელიც არის უკვე აი ასეთი ჩანაწერი. ვინაიდან და რადგანაც ჩვენ შევქმნით table, მოდით ნახოთ რა უნდა გავაკეთოთ ახლა. ეს არის დინამიური, იმიტომ რომ ცოტა ტოლობას დავაწვევით და მოვნიშნავთ header-ებს, ამ შემთხვევაში წარმოიღებს cars-ს, ანუ table-ის სახელი და ოთხკუთხედ ფრჩხილებში დიეზი და headers, ანუ სათაურები გამოიტანა. შესაბამისად, ანუ ასეთი მონაცემებისთვის ჩვენ უნდა გამოვიყენოთ უკვე ფუნქცია indirect. მოდით ნახოთ, წინ დავუმატოთ indirect. indirect-ის შემთხვევაში მივაქციოთ ყურადღება, რომ ეს სახელი უნდა ჩაჯდეს აუცილებლად ბრჭყალებში და დაიხუროს ბრჭყილი. შესაბამისად, როდესაც მას მოვნიშნავთ და F9 ღილაკს დავაწყობთ, დავინახოთ, რომ ნამდვილად წამოიღო ყველა ის დასახელება, რაც იყო ამ ცხრილის პირველ სტრიქონში. Ctrl Z-ით ვბრუნდები და მოცემულ ფორმულას თავის ტოლობიანა ვაკოპირებ copy-თი და ის გადამაქვს უკვე data menu-ში, data validation-ის უკვე list-ში. შესაბამისად, source-ში ვსვავ ამ ფორმულას, ვაწვევი OK-ს და მივიღე შესაბამისად ამოსარჩევის სია. მოდით ახლა ნახოთ ის რომ რაში შემდგომ როგორ უნდა მოვიქცეთ. ანუ ჩვენ უკვე ვიცით ჩანაწერი, რომელიც იყო ასეთი, ხო? cars და მაგალითად header-ი. თუმცა header-ის მაგივრად შესაძლებელია დაიწეროს აი ესეთი რამ. ნახეთ, cars და ოთხკუთხედი ფრჩხილის გახსნის შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ მაგალითად იმ სვეტების სათაურებსაც, რომლებიც ბრენდებსაც შეიცავს ეს კონკრეტული ცხრილი. მაგალითად, თუ ავირჩევთ Mercedes-Benz
და ამ შემთხვევაში დავხურავთ ოთხკუთხედ ფრჩხილს, ოთხკუთხედ ფრჩხილს. ეს უკვე ნიშნავს, რომ F9-ზე ხელის დაჭერის შემთხვევაში ჩვენ დავინახავთ, რომ და დაგენერირდა. თუმცა 2-0 ნუ დაგაბნევთ, იმიტომ რომ ამ Mercedes-Benz არა აქვს ორი მონაცემი შევსებული. Ctrl Z-ით დავბრუნდი და ახლა მოდით ნახოთ ასეთი რამ. ფორმულა უნდა გახდეს დინამიური. ეს არ უნდა იყოს Mercedes-Benz-ზე, თან აქვე მიაქციეთ ყველა, რომ დაბალ ტირეს აღარ იყენებს, შესაბამისად ამის უპირატესობა არის სწორედ table-ში და აქ ახლა უნდა მივიღოთ არა Mercedes-Benz-ი, არამედ უნდა მივიღოთ ჩანაწერი, რომელიც იქნება ფაქტობრივად indirect-ისათვის სწორი. ანუ აქ ჩვენ უნდა მივიღოთ გადაბმა რეალურად რისი, ანუ სახელი უნდა წამოიღოს. შესაბამისად სახელი რო წამოიღოს, უნდა მივიღოთ მაგალითად აი ეს უჯრა. ხო, აი ამ უჯრის მისაღებად კი უნდა გავაკეთოთ შემდეგი რაღაცა. უნდა ჩავსვათ ასე ვთქვათ, აი ესეთი ჩანაწერი, შემდეგ ეს უჯრა და შემდეგ ისევ ესეთი ჩანაწერი. და ასეთ შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა დავხუროთ ოთხკუთხედი ფრჩხილიც. თუმცა თქვენ მოგიხსენებათ, რომ ფრჩხილები და ნებისმიერი რამ რაც არის ენდებთან, ის თუ არ არის უჯრის მისამართი, უნდა იწერებოდეს ბჭყალებში. მაშინ ეს რადგან ტექსტია, ხედავთ აქ ბჭყალი მივიღეთ, აქაც ბჭყალს ხსნით და ხურავთ და უკვე ასეთ გამოსახულების შემთხვევაში კვლავ როდესაც დავაგენერირებთ, მივიღებთ უკვე cars Mercedes-Benz-ი. ან თუ სხვა იქნებოდა აქეთ ჩანაწერი, მივიღებდი სხვა ჩანაწერს. აი მაგალითად შევცვალოთ cars BMW და ასე შემდეგ. და უკვე ახლა აი ეს ჩანაწერი წავა პირდაპირ indirect ფუნქციაში, indirect-ი და როგორც ხედავთ, მივიღეთ კვლავ indirect-ი, რომლის მნიშვნელობა, რადგან Mercedes-Benz-ი გვაქვს არჩეული F9-ზე ხელის დაჭერის შემთხვევაში, დაგვანახებს ორივე მოდელის დასახელებას თავისი ცარიელი უჯრებით, რომელიც მოაქვს მნიშვნელობით 0. Ctrl Z-ით ბრუნდები, ვნიშნავ ამ ფორმულას, ვაკოპირებ მას და შემდეგ უკვე გადავდივარ ისევ data validation-ში, რომელიც იქნება კვლავ ლისტი და ახლა ვუთითებ უკვე ფორმულას swap-copy-ით, paste-ით უბრალოდ. შემდეგ ვაწვევით OK-ის და მოდით შევამოწმოთ. დიახ, Mercedes-Benz-ი მივიღეთ, ავირჩიოთ მაგალითად Toyota, მივიღეთ უკვე Toyota-ს ბრენდების დასახელებას, თუმცა დააკვირდით, რომ ცარიელი სტრიქონებია და ახლა როდესაც ჩავამატებთ მაგალითად BMW-სთვის ახალ მოდელს X9 პირობითად, აქ ნახავთ უკვე BMW-ს ავირჩევთ და ასეთ შემთხვევაში გამოვა, რომ X9 მოდელი დაემატა. ანუ დინამიური გახდა ცხრილი, როგორც ხედავთ. ხო, თუ მას სვეტსაც დაუმატებთ მაგ მაგალითად Ford-ი და Ford-ში ჩავწერთ მაგალითად Mustang-ი, თუ ასე შემდეგ, არ მახსოვს ზუსტად ბრენდების მოდელები, შემდეგ უკვე აქ ავირჩევთ ბრძანებას, რომელიც არის Ford-ი და Ford-ის შემთხვევაში უკვე გამოვიდა Mustang-ი. მაგრამ როგორც ხედავთ, უარყოფითი მხარე მას გამოუჩნდა ის, რომ ჩვენ გვხვდება ცარიელი სტრიქონები და ცარიელი სტრიქონები ამ შემთხვევაში არ მოგწონს და გადავდივართ ახლა შემდეგ ამოხსნაზე. აქ ისევ ვაკოპირებთ ამ მონაცემებს და მოდით ის გადავიტანოთ I14 უჯრაში, მაგალითად აი აქ გადავიდეთ და შესაბამისად მივიღოთ ესეთი გამოსახულება. ეს იწევს შემდეგ თემას, რომ ცხრილი უნდა დავაკოპიროთ, თუმცა აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ცენტრალური ცხრილი, რომელსაც ვაკოპირებთ, ანუ ეს არის X5-ზე დამთავრებული, X7-ზე დამთავრებული მონაცემები, დავუშვათ აი ესეთი და ჩამოვიტანოთ ის და ის დავიწყოთ უჯრიდან მაგალითად A17. დავაფეისტოთ ესე და ამას ვაკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენ დაგჭირდება რაღაცა მთელი სვეტისა და სტრიქონის მოსანიშნე ფორმულები და შესაბამისად აქ ჩაწერილმა მონაცემებმა არ უნდა მოიყოლიონ ის სტრიქონები. ამიტომ ასეთი განლაგება გავაკეთეთ. თუმცა იდეაში ჯობია, რომ ეს ცხრილი სხვა შიძზე გქონდეთ და ისე აკეთებდეთ ამ მოცანას. და მოდით ახლა ნახოთ რაზეა საუბარი. ჩვენ პირველ რიგში გვჭირდება ფუნქცია, რომელიც დააგენერირებს ბრენდების დასახელებას ოფსეტის დახმარებით. მოდით ნახოთ ოფსეტ ფუნქცია. ეს არის დამაგენერირებელი დიაპაზონის ფორმულა, რომლის საწყისი პოზიცია, ანუ წყარო ჩვენ შემთხვევაში იქნება A17. A17-ის შემდეგ წერტ ძიმეს ერთხელ, იმისათვის რომ გადავიდეთ არგუმენტზე, რომელიც არის row, რადგან ის ფიქსირებულად იგივე უნდა დარჩეს. ამიტომ შეგვიძლია ჩავწეროთ ან 0 ან გამოვტოვოთ, იმიტომ რომ დეფოლტად, ანუ თავისით ეს 0-ს გულისხმობს. შემდეგ კიდევ ერთი მძიმე უნდა დავსვათ, კიდევ ერთი მძიმე უნდა დავსვათ და ეს უკვე ნიშნავს, რომ გადავედით
სიმაღლის არგუმენტზე. კიდევ ერთი, იმიტომ რომ აქ უკვე სიმაღლეში ერთს გულისხმობს თავისი დეფოლტად და გადავდივართ უკვე სიგანეზე, აი აქ კი უკვე უნდა გამოვიყენოთ ფუნქცია count a. რასაკეთებს ფუნქცია count a? ამასობაში გავიხსენოთ, რომ ფუნქცია count a ითვლის მოცემულ უჯრებში შევსებული უჯრების რაოდენობას. დავხუროთ ის და მოდით ვნახოთ რა მოგვცა. და რეალურად ის არის, როდესაც F9-ს დავაწყობთ, პასუხი არის 3. თუ Ctrl Z-ს დავაწყობთ, ამ შემთხვევაში კვლავ დაუბრუნდებით საწყის პოზიციას, შემდეგ მივცეთ ისევ დახურვა ფრჩხილის და მოდით სრული დიაპაზონი მოვნიშნოთ. ავიღოთ ისევ F9 და ასეთ შემთხვევაში უკვე მივიღეთ კონკრეტული მოდელების ჩამონათვალი. გამოვიდეთ Ctrl Z-ით და მოვნიშნოთ ახლა აი ეს ფრჩხილი ფორმულა თავისი ტოლობის ჩათვლით, დავაკოპიროთ, გამოვიდეთ ამ უჯრიდან escape-ით, ავირჩიოთ data validation და კვლავ list-ში ავირჩიოთ ბრძანება source-ი, უბრალოდ list-ი და შემდეგ ბრძანება source-ში ჩავსვათ ეს კონკრეტული ფორმულა. მივიღეთ OK და როგორც ხედავთ, ვაგენერირებთ ფორმულას list დახმარებით უკვე დინამიურ დიაპაზონს. იმიტომ რომ აი რო ჩავამატოთ ახალი მოდელი, მაგალითად 4D, ჩვენ ნახავთ, რომ ეს ავტომატურად გაზრდის აი ამ სიას, როგორც ხედავთ, გაიზარდა. შემდეგი ჩანაწერი კი გახლავთ უკვე დინამიური დიაპაზონი. რას გულისხმობს დინამიური დიაპაზონი? ჩვენ უნდა დავაგენერიროთ კვლავ ოფსეტის დახმარებით ფორმულა, რომელიც ხან ამ დიაპაზონს მონიშნავს, ხან ამას, ხან ამას და ასე შემდეგ. ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ რამდენი მონაცემი გვიწერია მაგალითად თითოეულ მათგანში. მოდით ნახოთ, როგორ დავიწყოთ ეს ფორმულა. პირველ რიგში ვიწყებთ ოფსეტით ისევ და ვირჩევთ ა პირველ უჯრას, როგორც საწყის ერთეულს. შემდეგ მძიმე და ამის შემდეგ ვავიცით ჩვენ, რომ ის აუცილებლად ერთი სტრიქონით ქვემოთ უნდა დაიძრას, იმიტომ რომ მოხაზვა უნდა დაიწყოს ან X1-დან, ან C-კლასიდან, ან RAV4-დან, ან Mustang-იდან. ამიტომ წერთ ერთიანს, უბრალოდ ერთიანს და შემდეგ წერთ ფრჩხილს, რომლის შედეგადაც ჩვენ გადავდივართ უკვე არგუმენტზე, თუ მერამდენე სვეტზე გადაადგილდეს ის და სვეტის გადასაადგილებლად უკვე უნდა გამოვიყენოთ ფუნქცია match-ი. ფუნქცია match-ის გამოყენებისთვის შესაბამისად ვეძებთ აი ამ კონკრეტულ ჩანაწერს, ვეძებთ აი ამ კონკრეტულ დიაპაზონში და ეს დიაპაზონი უნდა იყოს რასაკვირველია ასეთი ჩანაწერით, რომ ეს არის მთლიანად მე-17 სტრიქონი. აქ უკვე წერთ ფრჩხილი მძიმე და 0, იმიტომ რომ exact match-ი, ანუ ზუსტი შესატყვისი უნდა იყოს, დაიხურა ფრჩხილი და როგორც ხედავთ, ფრჩხილის დახურვის შემდეგ მაგალითად პასუხი რა იქნება? BMW-ს შემთხვევაში პასუხი იქნება 1. ერთი სტრიქონით ქვემოთ ჩამოსვლა და ერთი სვეტით მარჯვნივ გადასვლა მოგვცემს C კლას. ანუ ამ შემთხვევაში აი ეს ფორმულა, მოდით დავხუროთ ოფსეტით აქვე და ნახოთ რას მოგვცემს. ანუ ის აუცილებლად მოგვცემს მონაცემს C კლასი. ჩვენ კი C კლასზე კი არა, BMW რადგან გაქარჩეული, უნდა დარჩეს იქვე. ამიტომ Ctrl Z-ით უკან ბრუნდები და აქვე მეჩი -1 ვამატებ იმისათვის, რომ ის ნამდვილად დაბრუნდეს ერთი სტრიქონით ქვემოთ და იმავე პოზიციაში ში დარჩეს. ასეთ შემთხვევაში ვიყენებთ კლავიშს ისევ F9 და ვხედავთ, რომ ნამდვილად დარჩა X1-ზე. Ctrl Z-ით უბრუნდებით ისევ საწყის პოზიციას და ვაგრძელებთ ფორმულაზე მუშაობას. ახლა ჩვენ უნდა განსაზღვროთ სიმაღლეში რამდენი სტრიქონი გვჭირდება. ანუ ეს შესაბამისად ამისათვის უნდა ოფსეტი კლავ გავხსნათ, უნდა მივცეთ მძიმე, ამით ვნახავთ, რომ გადავალთ უკვე სიმაღლის არგუმენტზე და ახლა ვნახოთ, თუ სიმაღლეში როგორ დავაგენერიროთ ეს ასე კოთ რაოდენობა. ამისათვის ჩვენ მინდა გითხრათ, რომ იგივე ფორმულა გამოგვადგება. ანუ შეგვიძლია აი ეს ფორმულა სრულად დავაკოპიროთ, იმიტომ რომ ეს არის ფაქტობრივად იმ ადგილზე მისვლა, საიდანაც უნდა ქვემოთ დავიძრათ და აქ შეგვიძლია ჩავსვათ Ctrl V-თი პირდაპირ ეს ფორმულა. შესაბამისად ამ ფორმულას პასუხად გვეტყვით, რომ სიმაღლეში დაგვითვალოს, მაგალითად, რადგან ცხრილი ვიცი, რომ მოკლეა და არ არის 1000-ზე მეტი, ამ სიმაღლეში მიუთითებ მას, რომ იყოს ეს 1000 უჯრა. 1000 უჯრა დავხურებ ჩხილი ამ შემთხვევაში და როდესაც დავხურებ ჩხილი, ანუ რეალურად აი ეს არგუმენტი მაინტერესებს, ანუ ნახეთ, აი height არგუმენტი მაინტერესებს, რომელსაც F9-ს დავაწყობი, პასუხად მივიღებ მთლიან 1000-ის ნოლებსა და ერთებს, რამდენიც იქნება. შესაბამისად Ctrl Z-ი აი ესეთი გაუგებარი დიაპაზონის მიღების არსი, რა თქმა უნდა, არა გვაქვს და ჩვენ გვჭირდება მისი count a ფუნქციაში ინტეგრირება. count a-ს გავხსნით და დავხურავთ.
ასეთ ფშხილს, ასეთ შემთხვევაში უკვე დავინახავთ, რომ ეს კვლავ არის სიმაღლის ფორმულა მთლიანად, შემდეგ F9-ს დავაწყობთ და დავინახავთ, რომ პასუხი არის 4. ნამდვილად BMW-ს შემთხვევაში პასუხი არის 4 მოდელი. Ctrl Z-ით ბრუნდებით და ასეთ შემთხვევაში ჩვენ უკვე მივიღეთ თუ რამდენი სტრიქონით ქვემოთ მონიშნოს დიაპაზონი. ერთი ფშხილიც უნდა დავხუროთ იმისათვის, რომ დაიხუროს მთლიანად ოფსეტის ფუნქცია და აი ამ შემთხვევაში თუ მას F9 დავაგენერირებთ, უკვე მივიღებთ კონკრეტული ბრენდისათვის შესაბამის უჯრებს. Ctrl Z-ით ბრუნდები, ვაკოპირებ მთლიანად ამ ფორმულას, Escape-ი, შევდივარ Data Validation-ში, ვირჩევ ბზანებას List-ი, შემდეგ ვირჩევ Source-ი Ctrl V, OK და რა თქმა უნდა მიაქციეთ ყველაფერს, თუ 1000-ზე მეტი მონაცემი გაქვთ, თუმცა drop-down-ი 1000-იან მონაცემზე არ იქნება ეფექტური, ну თუ გეკნებათ მეტი გამოიყენეთ, მეტი არ არის პრობლემა. დავიჭიროთ OK ღილაკს და მივიღეთ რა, BMW-ს შემთხვევაში მოდელები შესაბამისი, თუ ავირჩიეთ ბზანება მაგალითად Mercedes-Benz-ი, მივიღეთ უკვე კონკრეტულად ისტორი მოდელი, ანუ ცარიელი უჯრები აღარ შექმნა და ასე შემდეგ. ხო, თუ დაუშვათ დავამატებთ კიდევ ახალ მოდელს, მაგალითად Mercedes-ი, გვაქვს BMW, Toyota, Ford-ი, მანქანებში დიდად კვალიფიციური არა ვარ, მოკლედ აი მაგალითად Nissan-ი, Nissan-ი 200T როგორც მახსოვს, Nissan-ი და ესეთი Juke აქვს, თუ არ ვცდები ესეთი მოდელი. ამ შემთხვევაში ვნახავთ, რომ აი დინამიურია, გამოვიდა უკვე Nissan-იც და ავირჩიეთ მაგალითად Juke-იც. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მოიწონეთ ჩვენი Facebook-ის გვერდი, გამოიწერეთ ჩვენი YouTube-ის არხი და გამოგყვევით Instagram-ზე. მომავალ შეხვედრამდე.